ამფიქსピლასი დის ბიბლიეთა ანუ ხატვარი პავლა მონდერსონ ბეკერი და შაშანგაული და მაგრამ ის დაწერილი ჰქონდა და ჩემ დაიბეჭდა ჟურნალ აკაში ეს სიგრძე მიუძღველი მე ჩემს ორ მეგობარს ორ ხელოვანს რომლებიც ორივენი ადრე გარდაიცვალნენ ერთი დიდი მხატვარი ირაკლი ფარჯიანი რომელიც 40 წელს ასაკში გარდაიცვალა და ნოდარ ზუმბაძე, რომელიც ჩემი ადრეული ახალგაზრდობის მეგობარი იყო და 22 წელს იყო, რომ გარდაიცვალა, მუსიკოსი იყო და ძალიან დიდ ხელოვნებაზე და დიდ შემოქმედებით მომავალზე ცნობდა. და გასაგებია ხო, რატომაც მიუძღვენი მე ამ ორ ადამიანს, იმიტომ რომ თვითონ პავლა მონდერსონ ბეკერი 37 წელს ასაკში გარდაიცვალა. და ვიდრე ვიტყოდე თუ რასაიდუმულოს წარმოადგენს თვითონ ამ ქალის ცხოვრება, სიცოცხლე, ხელოვნება და ბედისწერა ერთად. მანამდე პატარა ესეთი პიროვნულ აბაშული ყოფილი საერთოდ როგორ აღმოაჩინე. მე ვიყავი გერმანიაში, ამ ქონდა გაგებული გაგონილი პავლა მონდერსონ ბეკერის სახელი. მაშინ ჯერ ბიუქეზეც არ მუშაობდი ისე ინტენსიურად და ერთ-ერთ სიგნის მაღაზიაში, ბუკინგისტებს რომ ძახით ანტიკვარში, შემთხვევით გადავაწყდი ძველ ციკლს, რომლის ფაზაზე გამოტანილი იყო ავტოპორტრეტი. საერთოდ ეს ამ ადამიანის ძირითადი თემა არის ავტოპორტრეტი, რადგან მისი ძირითადი პრობლემა იყო ამოხსნა საიდუმლოსი ვინ ვარ მე. და რომ თავის თავში საიდუმლოდ განიცდიდა, აღმოაჩინა საიდუმლოებას როგორც ადამიანი და როგორც კონკრეტული პიროვნება, ეს ჩანს ყველა მისი ნახატიდან. და თქვენ თუ ახლოს დააკვირდებით, მიგვით რომ ასეთი ავტოპორტრეტები ძალიან იშვიათია, თითქმის არ არის. ამიტომ აქ არ არის ცდელობა ჩემი ინდივიდუალური რაღაცა კონკრეტული შტრიხების დანახვისა. აქ არის ნიშანი მოცემული, მისი თვითონ თითების კი თითქოს რაღაც სიმბოლური ნიშანს იგზავნიან საიდანაც სხვა სამყაროდან. აქ არის ესე იგი აშკარა რაღაც ნიშნის მომცემი სახე, არსება, არსი, რომელიც გამოხედვიდან დაწყებული თვითონ ფერი გამომეტყველებით მიგანიშნებთ, რომ ეს ადამიანი ჩვეულებრივი ადამიანი და ჩვეულებრივი ხელოვანი არ არის. და როდესაც მე დავხედე იმ ნახატს გამოტანილს, ეს არის ძალიან ცნობილი ავტოპორტრეტი, საერთოდ ძირითადი თემა ლაიტმოტივის არის ავტოპორტრეტი. ამდენი ავტოპორტრეტი არ არის ავტოხატია, იმიტომ რომ მასში განუცხრეტლი მუშაობდა იდეა, ეს იყო იდეის მხატვარი. და არა შემთხვევითი, არა შემთხვევითი შთაბეჭდილებებისა და სიტუაციების, ეს საერთოდ არ იყო. აი ეს პორტრეტი იყო გამოტანილი ნახატზე, რომელმაც მე შემზარა და შემამაქრავა ადგილზე დიდად დიდი პორტრეტი ყოფილ წიგნის ყდარიკა. ეს არის, ესე იგი, ახლდანო შეგეძლოთ ამის დანახვა და რასაც მე დავაჩერდი, ეს აღარ იყო ამ სიცოცხლეში, ეს სიკვდილის მიღმა მხრიდან არის გამოხედული. და მართლაც როდესაც ამას ხატავდა, ის ახლოს იყო უკვე თავისი ფოთა. და გარდა ამისა, სურათი შესრულებულია ეგვიპტური მუმიების პრინციპით, რომელსაც ის ძალიან აქტიურად შესწავლიდა. და ამას ისეთი პროფესიული თვალსაჩინო მიანიშნე მიეკუთვნება, რაც კავშირს და რატომ უნდა უნდოდეს ადამიანს ავტოპორტრეტის დახატვა, ხო, აი იმ სამყაროდან მომიჭებული ინსპირაციით. ეს ის ხომ ძალიან საინტერესოა და კიდევ ნახეთ ნიშანით არის, ის ნიშანს იძლევა, იმიტომ რომ ხელში დაჭერილია ეს ტოტი, კამილიის ტოტი, გახლავთ პატარა ღერო ფოთლებიანი, ესეც არის ძალიან სიმბოლური და რასაც რაინერ მარი ბიუკე შემდეგ ძალიან ჩაუღრმავდა მის ნახატებში. და ეს ხომ ნახე და შემდეგ შემთხვევით გადავფურცლე ეს ციგნი, აი ეს მასში ხდება ჩემს ახალგაზრდობაში. გადავფურცლე ეს ციგნი და შემთხვევით წავაწყდით დღიურს, მისი დღიურს. ჩემი ციგნიც ასეა შემდგენილის, მე და ძალიან ბევრმა წაიკითხოს და განსაკუთრებით მინდოდა, რომ სამხატვრო აკადემიის სტუდენტებს წაიკითხოს.
რაის მუშაობა, რაში მოქმედება, რაის მოწოდება და რამდენ სიტყვას ეს. ამიტომ ისეთნაირად არის შეკრებილი ძალიან ბევრი წერილებია თარგმნილი ამაშია შესული დღიურები და ასე შემდეგ, რომ ჩემთვის მიზანი იყო ამ ქარისმულ მიკროსამყაროს პავლოვები მოგეთხოვდეს, ამ უცნობი მიკროსამყარო მომეწოდები და მიეწოდები და მკითხველისათვის. და აი ამ გარდა გადავშალე ასეთი რამ წარეკითხე. დღეს ხაჭისას რამაც აზრები მინდი მომდიოდნენ და მინდა ისინი ჩემი საყვარელი ადამიანებისთვის ჩავიწერე. მე ვიცი, რომ ვითხავს ვერ ვიცოცხლე, მაგრამ განა ეს სამწუხაროა. განა დღესასწაული მით უფრო მშვენიერია, რაც უფრო ხანგრძლივია. და ჩემი სიცოცხლე დღესასწაულია, ხანუკლე, ინტენსიური დღესასწაული. უნდა გითხრათ, რომ ამას 24 წლის ასაკში სრულიად სახსალამათი ადამიანი გამორჩეული ჯანმრთელობის ხარი გახდა, არავითარი სიკვდილის რისკი მოხდა. ჩემი შეგრძნებები სულ უფრო ნატიფდება. თითქოს და იმ რამდენიმე წელიწადში მე რომ მაქვს მომჩენული ყველაფერი უნდა შეგრძნო. ჩემი ნოსო ამ წამში განსაცვიფრებლად გასაკეთებელია. თითქმის ორ ჩასულ თქვას საცხოვრის, წიფეთავთუხის, თივისა და ბაღის რეზიდენტის ახალი შეგრძნება მოაქვს ჩემთვის. და მე ყველაფერს შევისრულებ და ამის ვიქავ. და თუ სიყვარულიც ამიყვავდება მანამდე, ვიდრე სიცოცხლეს გამეცლები და თუ სამკაცულაც მას დავხატავ, მაშინ სიხარულით გამეშორები დედამიწას. ყვავილებით ხელსა და თმაში, აი ეს ყვავილები მოდის იქედა, რომ ამ გესამბობა და გემშვიდობა ერთდროულად ყვავილით ხელში. ახლაც ისევე, როგორც ჩემს ბავშვობაში დიდ სიხარულს მგვრის გვირგვილების წინა ყვავილებისგან, თუ გარე თბილა ყვავილებში ჩაჯდება ხოლმე და ვიწნა ერთ ყვითელ, ერთ ლურჯ და ერთსაც ბედ ჰქონდა რემის გვირგვილს. დღეს ვფიქრობდი ერთ ნახატზე, გუგუნაზე, რომელიც რაღაც საკრავზე უკრავს. არაჩვეულებრივი ნახატია, შეიძლება ვთქვათ ის არის, რასაც გულისხმობს, მაგრამ ძალიან გავს. უცნაური, ისიც ყველგან იგრძნობა ბედისწერის ხმა, თუმცა 24 წლის ადამიანები უკვდებით, რომ არაფერი პრაქტიკულად არ იძლევა სიკვდილის ნიშანს. ეს არის გოგონა ძალიან უცნაური, რომელსაც აქვს ძელის საყვირი, ისიც დრამატული ხალხური საკრავები და ტყეში დაბრუნ ტყეში ხეებს შორის მიდის და თითქოს ეს არის ძახილი. ან თვითონ ბედისწერის საყვირია, ან თვითონ ამ გოგონას ძახილია, ამ დაბრუნული ტყის მიმართ, არის საოცრად მისმილი და შთამბეჭდავი დავინახავი. თიბაი ბუშტერაში, ჩემი კარის წინ ყველა ციცხნა მყვავის თიბავს, ეს აღარ დაგჩერნები ხანი. ახლა თვალზე იზიდას ორი ნახატი, რომელზედაც სიკვდილია გამოსახული, მოვასწრებ მათ ახლა დას. ასე წერდა მოგიხარი 1900 წელს უბრალოდ ის ასაკში და სიკვდილამდე 7 წელი იყო გაჩერებული. როდესაც პაულა პირველად ჩავიდა ბრემენში ცხოვრობდა და ჩავიდა მოსვეტეში, როგორც მოისმინა. ეს აქ არ გამოჩნდა. ეს იყო ეს სასწაულებრივი ადგილი იყო. და რატო ეს იყო დაბლობი, არხებით დასერილი, ჭაობდარი, შავდარი და ტორფი. და იყო ისეთი მთლიან ერთადერთი მთა იყო ბაიერბერგის, როგორც აღნიშნა ფანდებულმა. და ესე იგი რა იწოდა იმის განმავლობა, ესე იგი უსასრულო მსხვილობას, ესე აღწერთ ვერ ვიცით, მაგრამ იწოდა ჰაერი. ჰაერი, რომელსაც წარმოშობდა ჭაობი და ტოფი ერთობა. იმიტომ რომ ფერები იყო იქ საოცარი. საოცარი ჰაერი იყო და საოცარი ფერები და აი ესეთი ძალიან მომსხვილია. ამას შეყვება სწორედ იმ გერმანული მითოსის სამყაროში, იმ გერმანული ლეგენდების სამყაროში ეს მხატვრები. და როდესაც ჩავიდა იქ პაულა, ისეთი აღწერა ამ ბუნების, რომ გავცდები. და ჩემი პირველი შთაბეჭდილება ეს იყო სწორედ, როდესაც მისი დღიურები წავიკითხე შემდეგ და წერილები, რომ ის მხატვარი, რომ არ ყოფილიყო, მაინც დიდი ადამიანი იქნებოდა. იმიტომ რომ
ასეთი სიმდიდრე, ასეთი ნაადრევი დასრულებულობა ძალიან მნიშვნელოვანია. და ეს ძალიან დიდ გამორჩეული ადამიანებისთვის არის დამახასიათებელი. Თქვენ რომ წაიკითხოთ 18-19 წლისას მისი წერილები, წერილს რას წერს, რას აქვს ყურადღებას მისთვის, რა პრობლემები არსებობს, როგორ წერს, ასე ადამიანი შეიძლება 50-60 წელს ასაკში ვერ წერდეს ასეთი გაფორმებით, ასეთი ჩამოყალიბებით. Да, მახსენდება მეორე დიდი ხელოვანი ფალის პაულა ელზასკეშვილის ერთი ნათქვამი სწორედ პაულასთან დაკავშირებით, რომ ლექსიკი არ არის მთავარი, მთავარია ის მდგომარეობა სულიერი, რომელიც ლექსს წარმოშობს. ლექსი არის უკვე სულიერი მდგომარეობის მატერიალიზაცია, მაგრამ ის სულიერი მდგომარეობები, რომელიც ლექსებს წარმოშობენ, ნახატებს წარმოშობენ, ის არის სწორედ ის ველი, რომელსაც სამყარო კიდევ არსებობს და ინარჩუნებს თავის სიმამულეს და პოეზიას. აი სულიერი მდგომარეობა. სწორედ ამიტომ კი სულ რომ დაეხარტა მეთქი მამულ, პავლო ბეთერი ისეთი შინაგან სამყარო ჰქონდა, რომ ის იყო დიდი ადამიანი, ერთავით 20 წელიდან თუ 19 წელიდან, და ის თავდადება არ არის საქმისთვის, რაც მას ჰქონდა, თქვენ ვერ წარმოიდგენთ იმდენის ყოფაში. აი ეს წვას და რაღაც ატომულ მშრობას, რაც თავის თავს უსაჯეთ, ამას აკეთებდა, როგორ იცით, როგორი აზარდით, როგორი ენთუზიაზმით. და ეს ყველაფერი მიმდინარეობდა ბნელში, ჩრდილში, საიდუმლოში, არ უხელდა არის. და ვერც ვერავინ ვერ ხედავდა, ითვლებოდა, რომ ის იყო ჩასული, როგორც მოწაფე ამ კაცებისა. თემი მორგსმედება, ყველა ერთად რო აიღოთ მაგ კაცების შემოქმედება, ვერ უტოლდება ტავტავობის ბეკეთ შემოქმედებას, ეს თვითონაც აღიარეს. მე, როდესაც გარდაიცვალა ერთი წერს ამ ფოტომოდელსოს, ჩვენ ყველა ერთად ვერ შევქმენით ის რაც შემოწმობა შექმნა და რომელ შესახებ არავინ არ უცოდეთო და ყველა ჭკუას ასწავლიდა როგორ უნდა ეხატა. ყველა, ვისაც არ ეძარებდა და იმდენად რო არასწორფასობების კომპლექსი გამოჩინეს პარიზში წავიდა, კიდე სადღაც აკადემიაში შევიდა, კიდე რომ სულ ეუბნებოდა, რომ ხატვა არ იცოდა. სინამდვილეში მან ერთადერთმა გაარონვია ყველა ნორმა. და რატომ? Да рато, если бы убрало ма пировнеба, гацилебит, упро пивро ყველა დანარჩენ და მისი პიროვნული სიღრმიდან და მისი პიროვნული საიდუმლოდან როდიოდა ეს, რომ ხედავდა, რომ იმის გამოთქმას, რაც მის სულში იყო, ჭირდებოდა ძალიან დიდი შრომა და დიდი ხელმოწერა. და ეხლა რომ ესე იგი, თქვენ იგრძნობთ როგორი ადამიანი, უბრალოდ მეწრაკი კითხავთ მის გამონათქვამებს. მოკლედ გამონათქვამებს 19, 20 წლის, 24 წლის როგორ არის წერს. ესე იგი, არ არსებობს ქვეყნა ზრდაზე უფრო დიდი მშვენიერება. ახლა ამას რო ადამიანები იტყვის, ამაში მთელ ევროპის სულს მხედარ, მიხედვით შრომის სულს, რომელმაც იცის რა არის ზრდა და მუშაობა. და ესე იგი, ამას ამბობს 19 წლის, არ არსებობს ზრდა, აი რომ ვიზრდები, რომ სწავლო, დღეს რო აგიცეო, გუშინ რო აგიცეო, დღეს გავიგე, გუშინ არ შემიძლო, დღეს გავიგე, გავაკეთე. ნელ-ნელა, ნელ-ნელა ვიზრდები. სამყაროს უფრო ხედავ, ყველა ფერს აღმოვაჩენ ყოველ დღე. ამას განიცდიდა როგორც ბედნიერებას. ახლა იმ დღიური იმ ჩანაწერის ავტორი, რომელიც ამბობს, რომ დღესასწაული უნდა იყოს სიცოცხლე და ხანმოკლე თუ არის ამით არაფერი მაგარი შავდება. წარმოიდგინეთ 25 წლის ასაკში რომ ამას ახსოვს. და არ არსებობს ქვეყნა ზრდაზე ზრდაზე უფრო დიდი მშვენიერება. სხვადასხვა ფრაზები აქვს. მე მინდა ჩემგან შევქმნა უმშვენიერესი რამ, მისი შექმნაც კი შეგვიძლია. აი ეს, რომ ადამიანმა თავისი თავი თვითონ უნდა შექმნას, აი ეს არის იმ ატმოსფეროში გაზრდილი ადამიანის აზრი, რომელი ატმოსფეროს გამშვალული იყო გერმანული იდეალიზმის, გერმანული რომანტიზმის, გერმანული ნეორომანტიზმის. აი აქ ძალიან ღრმა, ძალიან ამაღლებული იდეები. ეს ის ატმოსფეროა, ჯერ არის მე-19 საუკუნის დასასრული, მე-20 საუკუნის დასაწყისი. ეს არის უზარმაზარი გერმანული სულიერება, უზარმაზარი ჭაა სულიერებისა. ის იქტრიალებს თავისი სოციალური პირობების გამოც, იმიტომ რომ ოჯახი არის კულტურის მატარებელი, დედა მაღალი აქვს ტოკატური, გვარის წარმომადგენელია, მამა და რაღაცა ეს ოჯახში არის რისიკული შემოქმედების, ხელოვანის, კულტურის, კეთილშობილი იდეები, გოეთე არის აქ, ჯერ კიდევ გოეთეს სულ სჭავლის ყველაფერს,
მისცეთ ლექსები, როგორც და კეთილ შობილი უნდა იყოს ადამიანი და ასე შემდეგ ძალიან ცნობილი ლექსები. აქ არის და როგორია წამყვანი იდეები ამ ატმოსფეროზე, აი ამ თემი ამ უზარმაზარის კოლების მიმართულებების და ასე შემდეგ, რომელიც ახლა შეკრებილია აი ამ მეოცე საუკუნის დასაწყისის გერმანიაში. ეს არის ღმერთის მაძიებლობა, იმიტომ რომ ეს ადამიანები თავიდან იწყებენ აღმორჩენას, რა ძალაა ის, რომელიც მართავს ეს სამყაროს, რომელიც გამოედინება ადამიანი, ბუნება, ფერი, გერა, ყველაფერი. ესენი არ არიან ორთოდოქსი, არც ეკლესიურები, არც ორთოდოქსი. ეს არის თავიდან უნდა აღმოჩინო. გესმით? ამიტომ მიდიან ბუნებაში. ეს არის ღმერთის მაძიებლობა, ძალიან დამახასიათებელი, უზომოდ დამახასიათებელი სწორედ გერმანულ ფილოსოფიაში სამყაროსათვის. და იმით, რომ ეს მხატვრობა იყო თუ ლიტერატურა, და ძალიან ეს იყო დაწინებული ფილოსოფიას, იმ გერმანულ იდეალიზმს, იმ რელიგიურ აზროვნებას და ასე შემდეგ. პავლე მოდერზონისთვის, რადგანაც ის თავისუფალი დამოუკიდებელი ადამიანი, თავს არ თვლის ვალდებულად, რომ აუცილებლად დაიმეოროს ამა თუ იმ რელიგიური, ეხა ისმის თუ არა ღვთისმის. ესე იგი, ის თავი, აი თავის შეგრძნებებს მიყვება, რა არის, ვინ არის, ვინ არის ის სამყაროს შემოქმედი და მის ასეთი მისლეულში გამცდებისა, ეს იკუთვნება ქალად, დედად იკვეთება. ესმი არა კაცი. დედათ, მას აქვს არც თავისუფლება და გაბედულება, რომ ის არ იყოს როგორც მარადიული ქალური საწყელი, გაიხსენეთ გოეთე. ესეც იქიდან მოდის ეს მარადიული ქალური, ხო? მარადიული ქალური ეს გოეთეს თავის ასე არის. და აი ეს ნახატები, რომელიც თქვენ ნახეთ და ეხლა მე ის ნახატი, რომელიც მოხუცი ქალი იჯდა ბაღში და ქვია თავზე მოხუცთა თავშესაფრის ვიღაცა უპატრონო მოხუცი ბაღში და ის არის. იმას გამოხატავს ვიღაც თავშესაფრი და მოსვლა თავს, ის ზის როგორც სამყარო, თავის ზის როგორც დიდი დედა, შემაშინებელი და ერთდროულად საიმედო. აი ეს არის სწორედ, რომ ყვავილებიც უცნაურია ყველას და ის თავის ბაღში ხატავს და აჩერებს. ეს ქალი არის კონკრეტული? არა. ეს არის განზოგადებული ქალის სამყარო, რომელიც როგორც შემაშინებელი ამავე დროს და როგორც მარტოსული, ისეთ ნიშანი ყვავილით ხელში. ეს ყველაფერი ნიშნება, ეს უფრო ყველაზე მეტად სიმბოლურ მხატვრად შეიძლება მიიჩნევა, მაგრამ ყველაფერი მისი განცდიდან ამოდის. იმ განცდიდან, რომ როდესაც ადამიანს ხანმოკლე ცხოვრება აქვს მინიჭებული, ის წინასწარ იწვევს ამას, ის წინასწარ თავის რიტმში ატრიალებს ცხოვრებას და ძალიან სწრაფადდება აღმოჩენა იმას იმიან ცხოვრებაში, ვისაც ხანმოკლე სიცოცხლე უწევია. ინტენსიურია, გესმით, შინაგანი, ძალიან დიდი დაძაბულობა მის შინაგანი და ეს თვითონ აყალიბებს საფრთხეს წინასწარ და ეს განზოგადებები თვითონ ხდება, გესმით, ეს განსაკუთრებით მის ავტოპორტრეტებში ჩანს, სადაც ვერც მიამგვანებ ვერც ავტოპორტრეტებს, ვერც მიამგვანებ მას, ის მას უნდა გამოხატოს რა არის, საით მიმდინარე, საიდან მოვედი და ეს იღებს საოცარი საიდუმლო სახეს, გესმით? ხო, ახლა დავაბრუნოთ აი ამის კითხვა. არაფერი მანდიჭებს ისეთ სიამოვნებას, როგორც ხალხის სახელოსნოში შევიჯება. აქ უფრო ღვთისმოსავლელ განცდებულო უფება, ვიდრე ეკლესიაში. როგორ შეიძლება გაიგოს სიცოცხლე, თუ არა როგორც თვითოული, ცალკეული ადამიანის მუშაობა სულზე? შეიძლება იყოს სულით. ნახეთ როგორ შემოდის აქ სულიწმიდა. როგორც მე, როდესაც ვმუშაობ ჩემ სულზე, ჩემი სული შესაქმნელად ვმუშაობ, ეს არის სწორედ სულიწმიდა შემოსვლა ჩემში. განმეორებული სიყვარული არ უნდა შეიცავდეს სწრაფვას, უგიცხო საყვარელ არსებას, განახორციელოს თავისი საუკეთესო შესაძლებლობა. 24 წლის პროგრამა წერს ამას. რომ სიყვარული თუ მართლად იყოს შენ მეორე ადამიანი, ერთადერთი იმაში შეიძლება გამოიხატოს, რომ მას ხელი შეუწყო თავისი საუკეთესო ესე მონაცემები განამეფარო, სულიერი მონაცემები განამეფარო და არ ჩაახშო ეს, იმიტომ რომ მიყვარხარ, ჩემი ხარ, ჩემთან ვიყავ, არ გაიხედო ეს. ესე იგი, ეს პირდაპირ გადაღებული აქვს რილკეს. რილკესთან
არის ლაიფოლი მის აზროვნებაში შემდეგ და კიდე ძალიან ბევრია ეს აზროვნებაში შემდეგ მის ძეობებიდან. ხო და ესე იგი განავითარო რომ თუ იმ ადამიანში მოცემულია რაღაც საოცარი მონაცემები არა შენ ახლა ჩაეხშო ამ რეცხვაში იმაში რეცხვაში და ამ შეხედი ან აღმოჩინე ან განიცადე ხო? ესე იგი შემდეგ გძნობ რომ ყველაში შიშს მაგრამ მაინც წინუნდა მიაღო. ეს მარტოობას ხედავს უკვე ეს მარტოობას დათანხმდა თავის მარტოობას. ამის გარეშე არ გამოდის დიდი შემოქმედება. ის მარტო იყო იმ მოხსვედეში. არავის აღარ აჩვენებდა თავის ნახატებს, იმიტომ დაინახა ვარეს ისი და ფიქრობს რომ მოდი ჯერ უნდა ისა განვითარდე. ხატვა რაღაც მღერის ჩემს არსებაში. კონდიცია ნახე მუდამ ყოველთვის განუხრება იშვიათად ვისრადებ. თქო
თუ განხსენ ეს როცა ზოგჯერ სიყვარულის ნაკლებობა მოგეჩვენება ჩემში. ესე იგი იმდენად იხარჯებოდა ვაღარყოფნი და აღარც მომარცისა იქ დედას მისცერე იქ ბებიას მისცერე იქ ის დაამშვიდებს იქ აი და ადამიანი ესე იგი დგება იმ დილემის წინაშე რომ რა ხდას კაცო ეს კრიზისი მოყასისადმი მოვალეობა და მისადმი ერთია ეს შემოქმედება მთლიანად გითხოვს და იგრიჯები შიგნიდან და აი ეს გახდა სწორედ რაიდან ეს თვის მთავარი, რომელსაც ის პავლო მოდერსონ ბეკერზე იწყებს წერას, მაგრამ მანამდე რა ხდება. პავლო მოდერსონ ბეკერი მას შემდეგ, რაც თავისი ბრემენში ცხოვრობდა, ჯერ ლონდონში გააგზავნეს მშობლებმა, მერე ბერლინში, სხვადასხვა მუჭირდა, მისი ძალი კულტურული ოჯახი იყო და ის მაგრამ საქმეობდა და ყველაფერი. და არაჩვეულებრივი ტრადიცია იყო ევროპაში და ეხლაც არის, რომელსაც მდიდარი ნათესავები შედარებით მარი ნათესავს განათლებას უფინანსებს. განათლებაში ეს არის არაჩვეულებრივი ცენტრი, როდის გაჩნდება საქართველოს ფიზიკალი არის. ეს უნაპოლოს არის ნათესავები ხალხი ასწავლიდნენ, მას უფრო ხალხი სხვა გენიალური ადამიანი და ყველასაგან სწავლობს.
ყველა პრისკას სწავლობს და ყველა პრისკან აბსოლუტურად. ხო და ის ჩადის და ესე იგი ხაფები ასს სწავლობს ლანდშაფტის დანახვას, ფერების დანახვას, მას შეიძლება საგანს და ასე შემდეგ ხატვარს აქვს აბსოლუტო სხვა ხედვა სხვათა შორის ის როგორც ხედავ ხო და ისწავლობს. ხო და ყველაზე დიდ შთაბეჭდილებას ახდენს ორი კალი. პაულა რობერტსონ ბეკერი და ორივე ძალიან ლამაზი ქალაქჩანს. ხო, აი ხო იყოს ესე და აქ არ ჩანს ეს პაულა. პაულა რობერტსონი კალი. და ძალიან საინტერესო როგორც ადამიანი საოცრად დიდი ცეცხლოვანება და ენერგიულობა ჰქონდა შინაგანი ამავე დროს კალი. ძალიან ნაზი. ეს ყველაფერი ერთად უწოდა საოცარ მომხიბვლობას. და გარდა ამისა, ეს მოთმინიანად შინაგან ძილებში როგორც უკეთეთ ხარით დამთხმული. ისე რომ ეს აშკარად თქვა, რომ პაულა ბოდერსონ ბეკერსანი მარტო ეგობრული ვიზიტულობა არ ჰქონდა. და თავის საგანგებოდ აღწერს შემდეგ თავის თხრულებში სამ შეხვედრას პაულა ბოდერსონის სახელმწიფოში, ერთი გლეხის ოჯახში ჰქონდა პატარა რაღაც ოთახი დახმარებული მასეს, სადაც ის ხატავდა ყვავილები გარშემო და ასე შემდეგ, უბრალოდ ყვავილები უყვარდა სხვათა შორის და არ ისეთი დეკორატიული და აღიარებული, რომელიც სახელიც არ იცოდა ხალხმა, შეიძლება ისეთი ძალიან უბრალოდ აი ვირის ტერფას ხატავდა ბაბუას, ბაბუაწვერას ეს სიზილა აღშენდა და ასე შემდეგ. ხო და ესეთი ფინგერფუტი პრიაფერმანულად და გაოცდა, ეს გაოცდა ამ ხალხთან ლაპარაკი, რა ხოთა 24 წელს არის. და ისინი დაიწყეს ნელა ლაპარაკი მერტზე. მერტზე. და იქ მოხდა რაღაცა ისეთი აი სულების რაღაც შეხება სულიერი. ამიტომ ეს ძალიან დიდი შთაბეჭდილების ქვეშ იყო. ამ დროს პაულა უკვე დანიშნულია ოტომობილზე. ოღონდ ფარულში. და ეს რაღაცნაირად გაიგო, ვიტყვი მეტყობა ძალიან რაღაცა ძალიან სწრაფად წავიდა იქიდან, რაღაც ასე ისე მოკლედ გაუგებრად და შემდეგ უცბად მოიყვანა კლარნესტოპი ცოლად. კლარნესტოპი, რომელიც იყო ძალიან გახმობა მეგობარი პაულა რობერტსონ ბეკერის. თქვენ რომ ნახოთ ეს კლარნესტოპი, რომელიც მან დახატა 1900 წელს და როდესაც ეს ქალი არის უკვე ხარში შესული, ეხლა აქ არ აქვს თუ ნახოთ, მაგის ისა ზუსტად ასეთი გახდა. ასეთი გახდა. აი ესეთი ზუსტად ასეთი ფოტოზე შემდეგ ასახული უკვე ჭაღარა უკვე საკმაოდ ხანში შესული ხარი. აი გამოხედვა აქ რაღაცა და თურჩებში და რაღაცას მშვიდობა თითქოს რაღაცას. ესე იგი გაოცნებით მეტარი. მოკლედ ერთი სიტყვით ეს დრამა ასე განვითარდა, რომ გიხდა მოიყვანს კლარნესტოპი და მე დამკვიდრდეს გვერდით სოფელში. ესტერმედეში თუ და შემდეგ ესე იგი აქ სამი ოჯახი როგორც აღნიშნა შეიქმნა, მაგრამ დაშორდა. დაშორდა პაულა ბოდერსონ ბეკერს ეს კლარა. ანუ პაულას ხო ძალიან ღრმა განცდები ჰქონდა განსხვავებით მეგობრობაში, ყველაფერში, სიყვარულში და ძალიან განიცადა ეს მამ ეს დაშორება. ესე იგი ამ ლიუკეს სამყაროში შევიდა ეს ქალი ხლიანად და რაღაცნაირად ჩამოსცილდნენ დაბარჩები. შემდეგ ხდება ისე, რომ ძალიან დიდი სიყვარულით გამყარა ეს პაულა მოდერსონის ეს ოტომოდერსონს პაულა ის ყველაზე ცნობილი მხატვარი იყო იმ მხატვრებიდან სხვათა შორის კარგი ნახატები აქვს ამ ოტომოდერსონს და თავიდან ძალიან იდეალური ვითარდება პატარ იმას ყავს გარდაცვლილი ცოლი და ყავს გოგონა პატარა დარჩენს და იდეალურად ვითარდება ყველაფერი და ამის ის არის აუდას გასაიდუმლოური შინაგანი სულიერ და შემოქმედებითი ცხოვრება ასე შემდეგ, მაგრამ ხედავს, ეხლა რატო წავიდა ეს ხალხი საერთოდ რა უნდა და თი ბორცვეტეში? ეს მარტო ის არის აკადემიიდან გაქცევა, აკადემიურ ხელოვნებას გაექცა ეს ფაქტია, მაგრამ თითოეის აკადემიური ხელოვნება ისე შედეგი იყო. ეს არის დიდი ქალაქის ფენომენი, უკვე დიდი ქალაქის ფენომენი არის ამ სულიერ. სადაც დიდი ქალაქი არის ბუნებისაგან მოწყვეტის ადგილი და ამ სეიგი ღმერთისაგან და საკუთარი თავისაგან მოწყვეტის ადგილი, რადგან ეს ერთიანობაა, ღმერთი ადამიანი ბუნება. დიდი ქალაქი ექსპრესიონიზმის წამყვანი თემა იყო, აპოკალიფსური განცდა იყო, რომ დიდი ქალაქში სიცოცხლე მოკვდება. და მართლაც ასეა, ხო კინაშუშა ეს ამდენი ბუნების ხარჯზე აშენებული სახლები განვლება ეს ყველაფერი და სიმრავლე, რაც მთავარია, მოსახლეობის სიჭარბე, რომელიც არ ქმნის იმ სივრცეს, სადაც შეიძლება ადამიანი მოვიდეს.
Ако ми оръжете супротивната, ви дръг го обсветите.
თითონი მო ძალიან სწორი ადამიანი ხო ხო და არა არა ეს რილკე ეჩვენებოდა იმ პერიოდში ცოტა მანერულად ესმის მანერულად და ამაზე ღიზიანდებოდა იმიტომ ძალიან ჩანსაა ძალიან სწორი და მართალი ნატურა ეხოთება და მაგრამ ეხა პარიში არსტიკა ისე ეს მეგობრობა რაღაცა და ამასობაში თქო რილკე არის როდენის დივანი გახდა ახლა როდენზე შეუყვეთ სიგნიდან ეს არის როდენის დივანი ეს აულა იქ არის მოკლედ ამან ბავშვი და ეს და დაიწყო პავლა რილკეს პორტრეტის ხატვა. დღემდე ითვლება ყველაზე გენიალურ პორტრეტად რილკეს ხატვა ხატული და წარმოუდგენელი სიროლის პორტრეტად მე თქვენ მას გაჩვენებთ ახლა მოუძებნით. ეს არის ესა ეს ფერები ახლა გარჩევს ზამთრიცილია ძალიან ხმათერებშია ესა ეს ის პერიოდი ხალხო ასეთი პორტრეტები არის ხატე ეს ახლა ახალი შემოულება იწება რომელიც ესე კი გარეთ და არა ნაკურად ის გასაგებია და რილკე ახალი დახატული ახლა ის შეიძლება როგორც რაღაცა არსება ქურუმი თუ რაღაცა არამიწიერი ზებუნებრივი და ჯერ არ არის ეს ის რილკე ჯერ ახალდას და არის ეს ამიტომ აი რა 27 წლის და რომელიც 1800 წელს არა ხო დაწერილი ჯერ მხოლოდ ესენია სამი ჟამი ახალი ცეცხლის რაღაცა ის რილკე ის დახატ არის 26 წელს გახდება და 25 წელს ოთა დუინურები გიეთ და სომეხებს როფეოსე და ახალი ცეცხლი და როცა უკვდეს ევროპული პოეზია ისე ფუნქციონალური არის რომელიც მან არიცო და ეს უნდა თქვა იმიტომ ეს არის წერვა და პინ ესენცია ევროპული პოეზიის ასოლოგიის აი ეს რილკე არის აუგუსტი უზარმაზარი რომელმაც მოიცვა და ისეთი საკითხები ცხდება რილკეს რომანში და პოეზიაში, რომელსაც მთელი ფილოსოფიური მიმართულებები ვერ ამოწურავენ, ონტოლოგიური, ეგზისტენციალური და მთელი პრობლემები. ეს რილკე ფიცინას სამკითხველია. მან რომ აი ამ მღვიმეს არის პირიდან, ეს მღვიმეს გას გამოქვაბის რაღაცა სადაც ჩვეულებრივ გამოვიდა და დიდი და უზარმაზარი საკითხი. ასე აღწერს ერთი დაუთავრებელი დარჩა იმიტომ რომ შეწყდა სიანსების პარალელურობის და ამბავების ხელებივით. ხალხი კი ეს არ არის ჩვეულებრივი არსება, ხო? ის იმ შინაგან არსებას ხატავს, რომელიც ჩვეულებრივი ადამიანი რა თქმა უნდა არ არის. და თუმცა ისეთი კონცენტრაცია მიდის და ისეთი დასგედიხტ ჟიგერ ლექსი თვითონ ნიშნავს ჭიდროს შემჭიდროებას მათელის გერმანულად შემჭიდროებით. აი ეს არის და კომბინაციას ესეთი შეიძლება რთულია პოეტური საქმეები, როდესაც ადამიანმა რომ დაწერა დაგიგვირდება იმ ტექსტებს, რომ წაიკითხავთ ის გასაკუთრებით ახალი ტექსტი, ახალი ესეთი და სოციალური ორთოს ისაბი და დომინირებადი იყო საერთოდ. ხო და ეს არის. მოკლედ ესე იგი ამ ფსიქოლოგიურ დაწოლას, თანაც მატერიალურ გაჩენებას, დარჩება მარტო ამ პარისში, ხო? აი ქალის ბედისწერა, შემოქმედი ქალის ბედისწერას და მივედი რა ქნა ეს ახლა უნდა ისევე იმშრალოს როგორც კაცი იმშრალოს მეტად რითი იცხოვოს და ვერ ახერხებს ამას ამას აქვს ისეთი კონდიცია რომ ვერაფერს თავისთავად ვერ აკონტროლებს უკვე ფრიანა თანხაპოში სიკიჟის გვარზე მიდის ადამიანი ამ დროს იმიტომ რომ სხვაგვარად არ ხდება დიდი გამოცხადებები და დიდი გაკეთებები ხო და ამაში აი ეს მოდერზო ისი სხვათაშორის უგზავნა ფულს ვის გავწასულ ცოლს ის უგზავნიდა იმიტომ რომ იცოდა რომ სულად უგზავნა ყარაფერი არ გააჩნდა ამ ხალხს და განუწყვეტლი ბრძოლა მის დასაბრუნებლად აი წერილებით ჩასვით ლაპარაკით ხო ეწნით უზარით უქარით რა ვიცი მე უყვარდანაირი საშუალება ერთი სიტყვა მე ხარ გაუძლო ყველაფერს და დათანხმდა დაბრუნებას დაბრუნდა ეს არის აი სწორედ ეს წლებია დაბრუნდა მოსვეტეში 1906 წელს მთელი ამხრის მანძილზე რაც ერთად იყვნენ ისინი შვილი ენატრებოდა შვილები გაჩდნენ იმ ორქორწინებაში კლარავესთვის გაუჩნდა აი მათაც გაუჩნდა ბავშვი ამას შვილი არ გაუჩნდა და სულ მეორე ლაიტმოტივი მისი არის ქალის ხელი დედა და შვილი საკუთარი ავტობიოგრაფია ქალის ხელი დედა და შვილი ამას უტყვიალებს უტყვიალებს სულ ხო და რომ დაბრუნდა იქა მაინც ამ
სეზანის და გამოფედა გახსნილი და ვინ ვერ ჩადიოდა ამას გამიცდა და ხატავდა ძალიან ნერვს და არ შეეხოთა მოხდავდი ძო ძიმეი მოვა ხატვა და რაღაც დაკავშირებული ბლონდე ხატავდა რილკე განიცადა ძალიან რაღაცა უმრსნო გულმა რომ ამის პროფესორში გამოვება სასიკეთო სარათეს ბონდა იმიტომ რომ იმ კონდიციიდან რომელიც არის გადმოსვლა ამაში ამას ვერ უძლებს ადამიანს ძნელი ამის შეთავსება აქვს ხოლმე და ისე ფრთხილი წერილის წერა იმედი მაქვს თავიდან აღიქვის ეს ცხოვრებას რაღაცა აქეთ თითით იმედი მაქვს რაღაცა ხო და ასე მიდის ეს ამბავი და დადგა მშობიარობის დღეს და ძალიან ემატრებოდა ბავშვი მიზანატრებოდა მაშინ არ მეძახა თავიდან დაბრუნდა იმ დედისა და ბავშვის კონტექსში და ძალიან მშობიარობა ჰქონდა იმ პროცესში მშობიარა სურათიც არსებობს ბოლო ფოტო თავის ბავშვთან ერთად და მიუთხეს რომ 20 დღე უნდა იწვეო და იწვა რადგანაც მძიმე მშობიარობა ჰქონდა რაღაცა მაგრამ ეს ოთახი სადაც მძიმე მშობიარობა თავისი ნახატებით გააფსოს სულ ნახატები ყოველდღე გარშემო თავისი სახეები თავისი პორტრეტები ქალები ყველა ბავშვები და საწოლის ბოლოს საკე დაარქმევინა და ეს საკე ასრულებდა ძალიან დიდ როლს იმიტომ რომ ის რომ სულ ავტოპორტრეტებს ხატავდა და ხატავდა აგრეთვე სხეულს შეშოთ აქტს რომელსაც საკეში ხატავდა და ეს საკე იყო უკვე მომცილებელი ისთვის და ძალიან კარგად სიმბოლურად გამოხატავდა მის ძიებას რომ დაენახა საკუთარი სახე ვინ იყო და დაადგენდა საკე საწოლის ბოლოს და იქ ძალიან ლამაზი თმა ხდა და იქ თასი ვარცხნა ხოლმე წარმოჩდებოდა ეს ყველაფერი შესულია შემდეგ ეს ტექსტში და ესე იგი 20 დღე გავიდა ამან ძალიან ლამაზად ჩაცვა ადრა საკეში ჩაიხედა მე გავიდა მეორე ოთახში სადაც ერთო ჭარი ამ სამთლები ამთებინა თუ თქო ბავშვი მომიყვანეთ მიუყვანეს ბავშვი ჩაიხედა და გახდა ცუდა და რამდენიმე წუთში გავიდა და ესე თითქოს დახატულია თითქოს ნახატია თითქოს ფილმია დაუჯერებელი ზღაპარია თუ რა არის ბავშვი ჩაიხედა და უკანასკნელი სიტყვა რომელიც თქვა შავი რა დასანა ის დაენა ხელმოვნება და ბავშვი დარჩა ყველაფერი დარჩა და აი ასე გარდაიცვალა და თავისი საფლავი და აღწერილი წინასა ასეთი საფლავი მინდა იყოს ჩემი როგორიც უნდა როგორი ისეთი პაულის მერე და რომ გავიდა ხანი და გოს მოვიდა ცოტა ასე თუ ისე თმარი და ფოგენერს უნდა და წარმოვიდა მის სახელოს თუ შესაძაც არც კი ყონა ყოფი არავი და ეს ჭრიალი გაიყო კარი ჭრიალი გამოიღო წერს ფოგენერი და შემდეგ და დაინახეს ეს სასწაული ნახატები. რილკეს ამ პლარასი და ყველასი და ეს რომელიც არ არის აზიანტო ნაუცო და აი ესე გახდა ეს ხალხი და აი ესე აღმოჩინეს ამ პაულას საოცარი და გამომდებული სამყარო. რომელიც მე ნეონა და ეხლა როგორ ეხლა უკვე გრანდიოზული ფასებია ეს ნახატები. მაშინ მე მგონი სულ ორი ნახატი ყოლა ნაკეთები თავის მაგრამ ეხლა რა ხდება? ეს რომ დახატა პაულის რილკეს პორტრეტი, ეს იმდენად გენიალური პორტრეტია, რომ რილკე იმის რომ გამოწვევა შემოქმედებით. ეს ხო ორი ძალიან ნიჭიერი ადამიანის ურთიერთობაა, აი არავის ჩვეულებრივი ურთიერთობა, ხო? და თავს გრძნობდა ვალდებულად, რომ რაღაცით ეპასუხა ანალოგიურად ძლიერ. და ვერ ახერხებდა ეხლა, ვერ ახერხებდა ამას. იმიტომ რომ ჯერეთი მან არ ის არიცნობდა პაულოს. ეს მაინც იყო რაღაც გარეგნული ნაცნობები და ურთიერთობები, რადგან მისი შემოქმედება არ ყოფილა. აი ეს პარიზში რასაც ხატავდა კი ის ნახა და ის ამ ის რა თქმა უნდა დაწყებული მოსოდეში თავის ახალოს პროექტი. ეხლა თუ გინდა ადამიანი გაიწყო შემოქმედება, მისი შემოქმედება უნდა გაიწყო მაგრამ და აი ამის შემდეგ მისმა სიკვდილმა შემიძლია ითქვას რომ ეს ადამიანი განადგურა. ესე იგი, ეს ჩანს იქეთო საერთოდ არ ახსენებს წერილებში ერთი რამდენიმე წელიწადი. იმდენად არ შეუძლია მაგის თანახმად და
მაგის ატანა საერთოდ. და ესე იგი, აი ახლა გზნობს რომ დადგა ჟამი, როდესაც უნდა უპასუხოს მას. ახლა უნდა შექმნას მისი პორტრეტი, მისი ბედის წერის პორტრეტი და ასე წარმოიქმნა სრულიად აი რაღაც გენიალური და ძალიან რთული რეკვიემი მეგობარ კაცს. ასე არაფერს დაგნა აღმოჩენილია სპარტაშოვის ამბიკას და როგორც ეს რეკვიემი არის ძალიან ძველი პასერგან საფთავები და ეს ფრაგმენტები ან გამოტოვებულია შემიძლია რთულია. ხო და რა ინტერესებს ამბიკას რა დაინახა ამბიკის წერაში? მან დაინახა შემდეგი რა მას ისედაც მისი ერთ-ერთი ტანჯველი აზრი იყო რომ ცხოვრება და შემოქმედება არ შეფასდა და ეს სწორია ცხოვრება და ხელოვნება და ქონდა ასეთი ნათქვამი და გამეორდა რეკვიემში ირვინ ვოლიქტაინ ალტერფანშაფტში შემდეგი ლიდერი იყო ესე იგი ძებს ძველი მტრობა ცხოვრებასა და დიდ სამუშაოში, როგორც დიდ სამუშაოში ხელოვნება და შემოქმედებითობა იგულისხმება. ვერიდან ცხოვრება შემოქმედებას. აი ამას უღრმავდებოდა ისედაც ამაზე, იქო რატო რატანას და შემოქმედება ადამიანს უფრო ცხოვრება ყველანაირად მის წინააღმდეგ მიდის. რატანას არავინ არ ყავდეს, არც ოჯახი, არც ოცნებაში იყოს ადამი გადაიხვეწოს, აბა მაშინ რაღაცა წელს. აქარი და ყველაფერი ჩანს. და აი ამან პარლამენტზეო დეკრეტსიფრობა სხვა პრობლემა წამოწია ამ წელში. შემოქმედი ქალის პრობლემა. რადგანაც სრულად აშკარად გამოჩნდა რომ ესე იგი ქალის ბუნება შური იძია. აი ბავშვის გაჩენას ეს მის ბავშვის გაჩენას გადაყვა. ესე იგი, და ყველა თემი ისე იყო აწყობილი, რომ გაგრუჯა აი მან ქალის ფუნქცია და მის მომგუნება ქალის საფრთხე და შემოქმედებისა რომ გაგრუჯა ეს ქალიშოს ემბოლი გადაეცა. ემბოლია არის ასეთი მოვლენა, რომ რაღაცა უცხო სხეული, რომელიც ბავშვის თმიდან შეიძლება წარმოიშვას, რაღაც ქერცლიდან თმის სისხლი გასტყორცნის რაღაც შორს და დაესობა გულს და უდება ადამიანს. აი ესეთი ეს არის უცხო სხეულთან არის დაკავშირებული ეს ემბოლი. რაღაცა მოხდა და დაესობა გულს ამ გულს. და ეს ამან გა სიმბოლურად დაინახა, რომ როგორ ებრძვის ცხოვრება, ამ ბიოლოგია, ბავშვი, სხეული, ფეხმძიმობა, ფიზიოლოგია, ყველაფერი ამ ადამიანის სულს, რომ ესე იგი შეეწირა ამას, იქედან უარი თქვა თავის შემოქმედებით გამდგებლობაზე, სადაც ის მართლა თავის თავს თვლიდა და დაბრუნდა ოჯახში და ამას მოყვა ეს ამბავი. ეხლა ერთი სიტყვით მე და წარმოიქმნა იქნა ასეთი რეკვიემი, რომელიც რა თქმა უნდა ადეკვატურია ამ პორტრეტის თავის მნიშვნელობით და ამით დასაბამდა რილკეს შემოქმედებაში ერთი ყველაზე ღრმა, ყველაზე ისეთი ფატალური მოტივი, ადრე გარდაცვლილის ლაიტმოტივი. რატო უდება ბავშვი ან ახალგაზრდა? ადრე რატო უდება ადამიანის საერთო? იმიტომ რომ ხა მისთვის ხო შემთხვევით ის იქნება არა რომ მატერიალისტურად ახსნას ახლა შემთხვევით და დაგიჭახა მოდიან ეს მოხდა ისა. ეს რა არის და თუ სამყარო იმართება უზენაესი გონის მიერ, თუ ეს იმართება და მისთვის ასეა, რატო აგზავნის გენიალურ ადამიანს და რატო მიხარ ზედ შეუდა? ეს გადაირია ამას. რატო ხდება ეს? და აი ამით დასაბამდა ამ პავლო ბუდერსონ ბეკერის სიტყვით. და კიდევ ერთი რეკვიემია გრაფკალკოლების ასპრიჩმენ, რომ 16 წლის გრაფმა თავად მოიკლა და ისიც ის იყო მისთვის რაღაც წარმოუდგინა თავზარდამცელი ამბავი, მაგრამ ძალიან დიდი ლექსისაკენ უბიც გავა. და პასუხს ეძებს მთელი ცხოვრების მარძილზე, რა ფუნქციას თამაშობს ჩვენს ცხოვრებაში ადამიანებს. რა არის? რატო რატო გჭირდებია, რასაკეთებენ, ვინ არიან ისინი, შემთხვევით არ ხდება. და ამ მოსოზე ღია საფლავები.
agricultors from the government, they are supporting the Irish women. In total, where are they going to be? Sikti ni ragdan adret zavita da sumutri alep sami sada bian ho I jachov sami to mi khasta I mukhilov sami tamo sa jachov. Roman tamo tskashi li da karma bian. Do se sa ovo misa da mena da karma kashi. Mukhilov sami tamo sa mer ta nake do se ta pola sa. Da mo što es adre garda suive bian ja mi se ta derti zala. Romeli mukhilov sami tamo sa na abapski. Ragat snaira am materijalni su čawar ne vata. Та ძალიან საინტერესო. არის სწორედ ეს თემა, რომელიც მუშავდება და პასუხი მოგვიქნება მე ამაზე ბიოლოგიებში და პროფესიაში. მაგრამ ყველგან მიდება პაულის სახე. მაგდალაუმის ბრიგეში სხვა თამოტივდება ინგებორგ, რომელიც საკებილისა და საკის წინ გაიწვა, რომელიც ყველას ახალებდა და თვითონ ბენრატო მოციხარულით გარდაიცვალა. რაღაცები ხდება კიდევ ქალი არის ერთი აი ამ მის რომანში არაჩვეულებრივი მომენტი ამ ისაც არ არის საკითხული ძალიან მიჭირს აეკითხოს მადელაურის ბენერ ჩანაწერები არის ქართულად. ისეთი პასაჟია ერთი, რომ არის გარდაცვლილი წინაპრების გალერეა პაპის თავალი კიდევ ის პაპის ოჯახში დანიაში ხდება ეს ამბავი. უძველესი პორტრეტები არის დახატული, ყველა გარდაცვლილი. Да, эти маскиძები ბიჭი ამხავარდა მის ოფისში ბავშვები არიან ათვალიერებინებს გალერეის. ამ გარდაცვლილი ადამიანებს. ვიღაც ქალიჩინდა თეთრ დასაცმაში. შეშიდება სპინალისობა. ეგო სახელწოდება ის არის. ის ხო გარდაცვლილია. კი, მე რა მოდისო აკავია. თავის პორტრეტს ეცემსო და არ არის სხვა მისი პორტრეტი. ასეთი პასაჟი და აი ეცემს და მე ხა წავიკითხავ თქვენ და ეს ვერ მინდება იმ აუდიო ზონდერის სამო შემთხვევაში შემდეგ გვიან პასუხი მიპოვა ამას. მაგრამ მანამდე იქნებს რომ წერს ძალიან მიკარჯებოდა და ძალიან მნიშვნელოვანი სტილი განსწავლა და მის მინა საერთოდ ეს შინაგან უზომოდ კატაკიზებული ადამიანი იყოს სულიერად და კავშირი ჰქონდა ყველასთან და ინვესტორთან გადაწყვეტა სამყაროსთან და ასე შემდეგ. როდესაც ამ გრაფზე ექსპედიციის ბიჭები თავმოიყვა იმაზე წერდა ეგრევს დედამის თხოვა მისი სურათი და ის სურათი თავისთან დაიტოვა და განმარტოვდა ის სურათი და არაჩვეულებრივი რეკვიემი დაწერა. ეხლა ამ პაულაზე რეკვიემი ასე იწყება, ისიც პაულაზე რეკვიემი იწყება საოცრად და ეს არის ნამდვილი რინკე, ისიც ის რინკე როგორდარა. ჩვენ ვიცით რომ გარდაცვლილი მაშინ სადაც ადამიანს ხარს ისინი ამიდიან ხარს არ ჩანან, მაგრამ შეხო კავშირს ვერ წყვეტ მართალი. კავშირი არის ყველა, შეიძლება ცოცხალი იყოს და კავშირი არ ქონდეს, მაშინ ის არ ხარს. ხო და ესე იგი ეს რეკვიემი პაულასადმი ვიცხნები იწყება ასე: ჩემი კუდრები მყავს და მაშინ დავთმე ისინი, მივანდე მათ გზებს და განსვიფრდი, როცა ვიხილე თუ გუდარ ყოფნაში, რარიგ სწრაფად დაედოთ ბინა და რა სიმართლე, რა მუგეში იყო აღსავსე მათი იხოდნა სულ სხვანაირი, ვიდრე ჰქონით. ესე იგი ჩვენ ტრაგიკულად ამოვთქვათ ასვას ხოკავს ყალბი თავის იმბეთურებს და ამას სხვაგან სტარტს. რომ ისინი ძალიან სწრაფად შინაურდებიან იქ სადაც მიდიან და ძალიან სწრაფად სახლში არიან უკვე და სულ სხვანაირად ვიდრე ჰქონიან. ხო არის ეს? უკვე ეხა მიმართავს პაულას. ხო, შენ ერთი ბრუნდები უკან გასმები ოდნავ მეხები და ქსურს წამოედო რაიმეს, რათა ხმა გაიყოს და გაგამჟღავნოს. ო, ნუ წამართ მე რაც წვალში. ესე იგი შესწავლილია ის, რომ ისინი ძლივს მივიდა იმ აღმოჩენასთან, რომ ისინი უშვიდად არიან, მაგრამ პაულა არ არის უშვიდად. და მოდის, მე მართალი ვარ, შენ ტყუდები ძმობა მოლოს ამ ქვეყნული რამ საგანი რომ გენატრება, ჩვენ მათ გარდავთვლით, რასაც ეძებ აქ აღარ არის. ჩვენ ამოვეკლავთ ყოველ საგანს ჩვენ ყოფნიდან იმ ამ წულს, როგორც კი შემეცდით.
Moment, mission from the Tatu Jeru, but that tells us Libanese from solid Shen Harvins Steba, the Eastern Akamodis. Shen, means Shades and Upromet is Sagris Gandakuna. Sagris Gandakuna is a new Heronema. In two Sagas of Hatam, Sagris Gandakuna is a bit catching. Sagris Gandakuna with the Kaltagan Romeline. From Chershi, did he ram Shishi, though there's a Moguti. Ara esara. Rom zalmosim mashet masikudim mamorumet chapsquita. Radganats drende, Spanish is a drende, dres ikit, chamuasho. That's what I do. Eskinam to what translated Christa Amieldan, dres katabumakadikse, a trans samsho. That's what's vassal to overlives Nima, Radganats overlives. Short to be done. Da ai ase itzgeba, da taugeba ase ez ares. Ise wak ahar, otakshi kdeba ez zalion khame, gama doegu otakshi, ise wak ahar, sad gari tedi, roman kutkheshi. Shenes only is a carpatin, so the wood of the shenzelin de Miramos, Gai Shure, Kuhabasaket, as a ria on a prisatris, is a robust dread so Achla Hangatemon. It am Jebian Kalevi Ratka, Sihuan de Margot Opta. That shenzel tarbe rockets, no be a little, no dabrum de me. Who get to Zalkins Atana Ira, Ira, the time, the direction. Gardas vive sakhia tmuda magram im gwanat da mekhmare tvitagan bero vit mekhmare da shorsi khambakh chemsh chemsh da mekhmare da migat da brutedio am shvidebs ekha ekha titola eti chamam shvidebebi mistvis ro da brutes da ubeba ro qelaqeri gaakete rats iqo zalyan mishnoba da mugaetse maksam там що та після там хмари робот хмари та ес ганста у нас хмари до перед потім на лікарство.